Dide bağmerts, da madlo bağmerts qvela prishatvis. Madlo bağmerts imisatvis, rats iqo, rats aris da rats ikneba. Madlo bağmerts imisatvis, rom mogvetsa sulieri da fizikuri zalebi. Aguesulebina samto liturgia. Ziarebuli qavi ceshmaritat patiosansa sisa da khorts umplisa umtisa da matskhorisa chvenisa Yesu Kristes. Dres 14 sekteberia. Ძველი სტილით 1 სექტემბერი და ეკლესია აღნიშნავს ინდიქტიონის დაწყებას. ეს არის საეკლესიო ახალი წლის დაწყება. Რაც კავშირში არის სამყაროს შექმნასთან. ეკლესია დღევანდელ დღეს აიგივებს, როდესაც ღმერთმა შექმნა სამყარო. Და რაზეც თქვა, აჰა, რაც შექმნა მან ყოველივე კეთილი არის. Მას შემდეგ რაც ადამიანი დაეცა, ამას მისტერის ადამიანი ზოგადად და უნდა იმ სამოთხისეულ მდგომარეობაში დაბრუნება. Მის გარშემო აწყობს ისეთ მდგომარეობას, სადაც ის ბედნიერებას ეძებს, სიხარულს ეძებს, სიმშვიდეს ეძებს, რაღაცა შინაგან ყუდროებას ეძებს და აი ეს ძებნა ჩვენი ბუნების ნაწილი არის. მაგრამ მაცხოვარი როდესაც მოვიდა, მან გვითხრა ასეთი რამ: დედამიწაზე სამოთხეს ნოეძებთ. სამოთხე, რომელიც ზეცაში იყო, ის სამოთხე აღარ არის დედამიწაზე. ის სამოთხე ახლა ამ სამოთხემ გადაინაცვლა ადამიანის გულებში. და უფალმა გვითხრა ჩვენ, რომ ისე იგი, გულში ჩატრიალდით. თუ კი თქვენ ეძებთ სიმშვიდეს, თუ კი თქვენ ეძებთ ბედნიერებას, სიხარულს, თუ კი გაქვთ მონატრება სამოთხისა, ამას იპოვით ყველას, ყველა საკუთარ გულში. და დღევანდელ დღეს აი წმინდა წერილმა გვითხრა საოცარი რამ, რაც ქრისტემ მოიტანა დედამიწაზე. და გული განაახლა ადამიანის. 50-ე ფსალმში, როდესაც წერია, რომ გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო, იქ ბერძნულ ზმნაში დგას ასეთი სიტყვა, რომ ახლიდან დაბადე ჩემი გული. განა განაახლე, აი ახლიდან შექმენი ჩემი გული. და აი რა მოიტანა მაცხოვრის მოსვლამ. გლახაკთა მახარებლად მომავლინა მეო, დღევანდელმა წმინდა წერილმა თქვა. გულით შემოსვლილთა მაკურნებელად. ანუ სინანული ვისაც გააჩნია, ვისაც გულ წადია, რომ გული განიკურნოს ადამიანმა, მათ კურნალად მოვიდა უფალი. ტყვეთა, ანუ ბოროტის ტყვეობაში მყოფთა, განმანთავისუფლებლად მოვიდა. როდესაც კაცობრიობა იყო ბოროტის ტყვეობაში და მის მანქანებაში გახლართული, ბრმათა თვალის ახილვად, სიბრმავეში გულისხმება სულიერი თვალის ახილვა ადამიანისა და ასეთად ყურება სამყაროსი ადამიანისა და ტანჯულთა შვების მისაცემად. ანუ ტანჯული ადამიანი, რომელიც ვერ აკონტროლებს საკუთარ თავს, არ იცის საით წავიდეს, ვის მიეკედლოს, სად ნახოს ეს სიმშვიდე, სად ნახოს სიხარული გულისა, სად ნახოს შვება და ყუდროება, აი ამ შვების მოსატანად მოვიდა მაცხოვარი დედამიწაზე. და ზუსტად იძახისო, დღეს აღესრულა წერილიო. ანუ ნიშნავს იმას, რომ მოვედი, აქ ვარ ის, ვინც არის მკურნალი, ის, ვინც არის განმანთავისუფლებელი, ის, ვინც არის თვალების ამხელი და ის, ვინც არის შვების მიმცემი ადამიანისათვის. აი დღევანდელი დღე, ახალი წელი არის და ჩვენ რაზე უნდა ვფიქრობდეთ? ალბათ, რომ ამ წელიწადში, როგორც მაცხოვარმა გვითხრა, ეკლესიამ დაიწყოს მისმა წევრებმა მისი თავის, მისტიური სხეულის, თავის, ქრისტეს მცნების აღსრულება.
მაცხოვარი მოსული მოსულმა მაცხოვარმა განაახლა კაცობრიობა და ადამიანი და ეკლესიასაც ზუსტად ესევალება. ეკლესიამაც ზუსტად აი ამ წელიწად უნდა დაიწყოს, აი განახლება გვჭირდება რომ ჩვენ ახალი ძალებით, ახალი შემართებით დავიწყოთ ქრისტეს ცნების აღსრულება და ადამიანებამდე ამის მიტანა. და თავი რა არის იცით, მაცხოვარმა არამხოლოდ ილაპარაკა ამ ყველაფერზე. დღეს ჩვენი პრობლემა არის შემდეგი, რომ ჩვენ უფრო მეტს ლაპარაკობთ, ვიდრე საქმეს ვაკეთებთ. მაცხოვარმა, რომელიც მოვიდა, თან თქვა, თან მისცა კაცობრიობას მცნებები და თან ნუგეშიც მიანიჭა, თან მან საქმითაც აღასრულა მისი მსახურება. დღეს ბევრი არის საუბარი, თუნდაც სიმყუდროვეზე, სიმშვიდეზე, გონიერლოცვაზე. დღეს ბევრი არის საუბარი თითქოს საღვთისმეტყველო საკითხებზე. ჩვენ ხშირ შემთხვევაში ხან ვდაობთ ერთმანეთთან. ეს კარგია, ჯანსაღი პროცესია, მაგრამ დრო არის იმისა, რომ ჩვენ საქმით დავიწყოთ ამის კეთება. არამხოლოდ ვილაპარაკოთ მაგალითად ლოცვაზე, არამხოლოდ წაკითხულის გადმოცემა დავიწყოთ ერთმანეთის მიმართ, არამედ ამ ყველაფრის საქმით კეთება დავიწყოთ, რომ ერთადერთი საშუალება, როდესაც ადამიანისთვის არის ეს მოსამზადებელი პერიოდი გვაქვს ჩვენ, აქ სანამ არ მოემზადებით, აქ უნდა არის აი ადამიანს, როგორც ის სამშობიარო ტკივილები უნდა გაიაროს, აქ უნდა გადატეხო საკუთარი თავი. აი ეხლა ჩვენ ღამის მსახურება აღვასრულეთ, ხო? რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს მსახურება, რამდენად ვხედავთ საკუთარ თავში, რომ სიმშვიდე არ არის, საკუთარ სხეულს რო დაუგდებთ ყურს, საკუთარ გონებას, აი სიმშვიდეა, სიწყნარეა, ხმაური არ არის, მაგრამ რაღაც ხმაური მაინც არის. რა ხმაურობს ნედა? ხმაურობს ჩვენი შინაგანი, ხმაურობს ჩვენი გონება, ხმაურობს ჩვენი ყოველდღიურობა. და ჩვენი ყოველდღიურობიდან გამომდინარე, ჩვენი სხეულით, ჩვენი გულისცემაც, ჩვენი მთელი შინაგანი მდგომარეობა აი ამ წუთის სოფლის შფოთსა და ხმაურს არის მოკლედ აყოლილი. და აი ეს სიმშვიდე დაკარგა ადამიანმა, ეს სიმშვიდე აღარ აქვს ადამიანს, ამიტომ აი მის მძებნელი არის ადამიანი. და ამიტომ კეთილი წელიწადი, როგორც მაცხოვარი ძახის, აი ეს კეთილი წელიწადი უნდა მოგვემატლოს დღეს. მოდი ყველამ ერთად მოკლედ დავიწყოთ, გულსმოდგინეთ ცნების შესრულება ქრისტესი, რომელიც საწინდარი არის ადამიანის შინაგანის სიმშვიდისა. დავიწყოთ გულსმოდგინეთ ლოცვა, რომელიც არის ადამიანის გულის სიხარულისა და გულის შინაგანი მყუდროების მოკლედ მომნიჭებელი. ამას ჭირდება რა თქმა უნდა შრომა. ჩვენ უშრომელად არაფერი არ მოგვეცემა. ჩვენ გვჭირდება სულიერი შრომა, ჩვენ გვჭირდება მოკლედ ფიზიკური შრომა. და რომ ვიცოდეთ რა მდგომარეობით უნდა ვიყოთ, იცით, რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოვასწროთ სიმშვიდის პოვნის პრინციპის პოვნა. აი ეს სანამ დრო არის უნდა ისწავლო ადამიანმა, იმიტომ რომ შემდეგ მოდის განსაცდელი, შემდეგ მოდის სიცივე, შემდეგ დაგიდგება ზამთარი და შენ უკვე ადამიანს აი სითბო არ გაგაჩნია. აი როგორც ადამიანი ემზადება ზამთრისთვის ოჯახში, ზამთრისთვის ემზადება თვითონ ფიზიკურათაც, რომ მის სხეულს და ანუ ტანსაცმელს ხედულობს, ასევე ჭირდება ადამიანს შინაგანი სულიერი მხურვალება, შინაგანი სულიერი სითბო ჭირდება. და ამის მოპოვება არის აუცილებლად საჭირო, იმიტომ რომ ზამთარი დადგება აუცილებლად. ეს ზამთარი არის განსაცდელები, ეს ზამთარი არის ბოროტის მიერ მოვლენილი წუხარებები ადამიანის ცხოვრებაში. და აი მაშინ ვეღარ ასწრებს ადამიანი სითბო არ აქვს და შემდეგ ჩვენი გულები მოკლედ იყინება ხოლმე და ჩვენ ამის დაძლევა გვიჭირს ხოლმე. მოკლედ ღმერთმა ინებოს, რომ ამ ახალ წელიწადს სიმშვიდით, შინაგანი ყუდროებით, ყველაზე მთავარი არის თვისება ყურადღებით. აი მამების უამაზე საუბრობენ, რომ ადამიანს უნდა გააჩნდეს და უნდა
კონდეს ესთვისება ყურადღების. Ჩვენ ყოველწუთს და ყოველსამს უნდა ვიყოთ ყურადღებიანები საკუთარი თავის მიმართ და საკუთარი თავიდან გამომდინარე უნდა ვიყოთ ერთმანეთის მიმართ ყურადღებიანები. Უნდა ვაკონტროლებდეთ და ხვდებოდეთ რომ რა ხდება ჩვენს გარშემო, რა არის, რა მდგომარეობა არის, როგორ უნდა მივიღო ამაში მონაწილეობა, რაში არ უნდა მივიღო მონაწილეობა და ის ვინ შეძლებს მოკლედ ყურადღებიანი იყოს და ეს ყურადღება ექნება მას, აი რა სიძახიან მამები ცით, ყურადღებიანიო ადამიანისთვისო, დილა რო გათენდებაო, ყველაფერი არისო მშვიდად, გაწონასწორებული არის, იცის ის დღე რა უნდა გააკეთოს. Emit oro ყურადღება ისეთი თვისება არის, რომ ადამიანს გაწონასწორებულს ხდის აუცილებლად. იცის აი თავის ხასიათს, თავის ისე იგი გრძნობებს, თავის ვნებებს, თავის აკონტროლებს. ყურადღებიან ადამიანს შეუძლია ამის გაკონტროლება, მაგრამ ჩვენ სამწუხარო არის, რომ უყურადღებოები ვართ. არ ვიცით, აი ყურადღების თვისება არა გვაქვს ჩვენ საკუთარი თავისადმი. უყურადღებოთ ლაპარაკობთ. Უყურადღებოთ ვიქცევით, უყურადღებოთ ზოგადად საქმიანობთ, უყურადღებოთ ფიქრობთ. საერთოდ არ არის ყურადღება არ გაგვაჩნია ჩვენ და ამიტომ ერთმა ქნას აი დღე წელევანდელ წელს ჩვენ სამრევლოში და რა თქმა უნდა იმათ ვისაც თქვათ ამის სურვილი გააჩნიათ, აი ამ თვისებაზე რო ვიმუშაოთ, ეს არის ყურადღება. ყურადღებიანები რო გავხდეთ და დამიჯერეთ, აი თუკი ჩვენ ყურადღებიანები გავხდებით, პირველი ნაბიჯი იმისთვის რომ ყურადღებით ვიდგე წირვაზე. ნახეთ, ყურადღებით ვილოცო. ანუ ჩემი ეს ყურადღება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი თვისება, მოკლედ და ყურადღებიანი ადამიანი მოსმენაში მერე. ვისმენ ვიღაცის დარიგებას, ვისმენ ვიღაცის მოკლედ ლაპარაკს. აი შვიდი ხდები ყურადღებიანი ადამიანის შინაგანი გაწონასწორებული არის და მოკლედ მას საქმე გამოზდის უკეთესად და ღმერთმა ინებოს ეს დიდი და საღვთო თვისება რომელსაც ყურადღება ჭირდება რომ ჩვენ ღვთისმცნებას მოусმინოთ და შემდეგ ღმერთის მიმართ ვილოცოთ ყურადღებით აი ეს თვისება გაამრავლოს ჩვენს გულებში და ვიცოდეთ რომ ჩვენი ჩვენს გულში არის სამოთხე. გარეთ არ ვეძებოთ ეს ყოველივე, სანამ სამყარო მეორედ მოსვლას არ შეეგებება, მანამდე ადამიანის გულში არის მოკლედ სასუფევლის ადგილი და ღმერთმა ეს ცათა სასუფეველი დაამკვიდროს და მისი სიხარული ჩვენ ყველათაგანის გულებში და ჩვენი საყვარელი ადამიანებისა და ყველა იმ ადამიანისა, ვისაც ეს სიმშვიდე და სიხარული სურს, ღმერთმა დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ ყველა.